90-იანი წლების ერთ-ერთი გამორჩეული სახე ჯაბა ქარსელაძე, როგორც იცით, მშობლიურ ქვეყანაშია ჩამოსული და თბილისური არდადეგებით ტკბება. Ამ ყველაფერს მისი დაბადების დღეს დაემთხვა და მეგობრებთან ერთად, მათ შორის შოუ-ბიზნესის ბევრ წარმომადგენელთან ერთად აღნიშნა. Მის დაბადების დღეზე ვის აღარ იხილავდით? Ნუ მოკლედ, ინი ბადურაშვილი, ქრისტინე იმედაძე, ქრისტი ყიფშიძე, ნატო დუმბაძე და კიდევ არაერთი ცნობილი სახე. Როგორც ჩანს, მათ ძალიან კარგი დრო ატარეს და ჯაბას თბილისური დაბადების დღეც ამად ღირდა.